ჩვენებო უფრო რა თქმა უნდა ამას ვერ ხედავს, მაგრამ შენს უკან ეხლა არის ვარდისფერი ცა, ძალიან ლამაზი. ხო, კი. მალე კიდევ უფრო ლამაზი გახდება, მალე. კიდევ უფრო ლამაზი გახდება და მე ვისურვებდი, რომ უკვე ნომერში მდგარიყავი. მაგრამ რის გამო არის, რომ ცოტა შევფერხდით, მოდი ვთქვა. რის გამო, იმიტომ რომ ჩახერგილი აქვთ ყველა ჩამოსასვლელი გზა ადგილობრივ მოსახლეობას. არანაირ ლოგიკაში არ ჯდება და არ ექვემდებარება, იმიტომ რომ აქ მინდვრებში გაკეთებული არის გზები, სახნავსათესი აქ არ არის, მხოლოდ საძოვარი არის. და ეს არის, მე რომ მკითხო, უბრალოდ აი ჯინში გვიდგებიან მონადირეებს თუ აი რას მივაწერო, ვერ გეტყვით. ვერ ხვდები რა. იყო ღია გამოსასვლელები და ეხა არის კუნძებით და ხეებით ჩახერგილი. სამწუხაროდ თან ისი არის ჩახერგილი, მეგობრებო, რომ ძვრასაც ვერ უზავ რა, რომ გინდოდეს რა, დროებით გაწიო სიტყვაზე და მერე ისე უკან დაუბრუნო. არა, უბრალოდ ვერ დაძრავ რა. ხო და მაგის გამო ესე წრეები ვარტყით და ცოტა შეგვაგვიანდა მოსვლა. მაგრამ იმედია ჩვენს ასაყვან იხვს, მაინც ავეყვანთ. თუ არა და თუ ვერ ავეყვანთ, ბოლო-ბოლო ხო დავინახავთ მაინც. ან როგორც ამ ბოლო დროს მე და შენ გამომგვიც ხოლმე, მაგრად შევაშინებთ.